4. გავაგრძელოთ მეგობრებო, part 4. აუ, მგონი ერთი და ჩემმა არ იცის კერა და არავინ არ იცის და ანუ ძალიან მაგარია. კაი, ეხლა დედაჩემთან წავა და ვეტყვი რომ შეედარები ბაჭავოს. მე გაბიძები, რა დღეს არაფერი არ ბიჭებია. დედა! რა შვილო? დედა, მშია რომ იცოდეთ ქალბატონო. შვილო, იქ არ ჭამე რესტორანში რო წახვედი სადღაც ჯანდაბაში? ეს არ მეყურა 1 2 3 საათი წინ იყო ეგ. არაფერი არ არის მგონი კუხრაში. თუ რაც ქვია მაგას რა. აუ, მაგრამ რა ვჭამო, წადი რამე გამოიძახე. კაი, რა ვიცი. მე არ მშია და რა ვიცი. კაი. აბა კუხრაში ვარ და მოვალ, ბაი ბაი. ვაიმე, მამა. რა იყო შვილო? რამე გააკეთე ეხლა. წადი საჭმელი მოიტანე რამე, რამე, რუმე. აუ რა ვითამაშოთ გინდა? ვაიმე, არა მამა, ჩემო. წავედი რა. უფ, ახალ სკოლაში მიდივარ ხვალ და ცოტა მეშინია, ვაიმე, კრები ღე რატოა? მოდი ამას გავხსნი. ვაუ, ცისფერი. ბლეს რა არის? ბ, აჰა, კატა. აქ რატო არ არის ძაღლი? ძაღლი, კატა რა. დაო, ძმაო, რა? კატა და ძაღლის, კატა, ძაღლი სად არის რა? მე რა ვიცი, ან მე იქნება ჭაჭული. აუ, არც არ არის გონი, არც ვიყიდია ჯერ. ის ძველი ძაღლი ხო ბაბუჩემს დავუტოვეთ იქ. ისე ბუხარი ხო უნდა დავატვირხო ცივა ამ სახლში, ვერავინ ვერ მიხვდა მე რომ არ მიმხვდარიყავი. მამა. ასე, ეს ვინ გააღო? ვაიმე, რა ვაჭამო ამ ბავშვს? აუ, არც არაფერი ჭურჭელი არ გვაქვს ამ სახლში რო გადმოვედით. მოდი მივარჯიშებ ცოტას. ვაიმე. აუ, დავიღალე. აა! გადამომსვით. ის ეს რანაირად არის. აი, წავალ მაღაზიაში, მოდი ჯობს. ჯერ ჩემ ოთახში ჩავიდე. და მერე მოვედი. ვაიმე ბაღო, მანდაც ეხა ესენა დამავიწყდი. კაი, გამოვიცვლი ეხლა და წავალ მაღაზიაში, ამის ჩავიცმები, მოდი. მომწორის. შენ მანდ იყავი. კაი, გე, ბალღო. ჩემ ტელეფონსაც წავიღებ. ბარი. აბა, მოვედი, ეხლა წავალ და რაღაცას ვიყიდი და თქვენი სუსი არ გავიგო. გაიგე? ბავშვს მიხედე შენ. ქალბატონო. მადლობთ მეგობრებო, part 5, პაკა.